გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა hashtag საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუწყობთ ჩვენ მარი პოლკოძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და უპირველესად სანამ გაცემის ანონს გაგაცნობდეთ, გეტყვით უბრალოდ წაგიკითხოთ მამა ნექტარიოს მჭედლიძის პოსტს, სადაც იგი წერს, რომ სამტრედიაში ავარიის დროს დაღუპულ ახალგაზრდას წესს აუგებ. ეს გადაწყვეტილება მამა ნექტარიოსმა თავად მიიღო და მცირე პოსტით დაწერა, საიდანაც ამონარიც წაგიკითხავ, მე ავუგებ წეს, თუნდაც ჯურის დადება მომიწიოს ტრაპეზზე, მე არ ვარ საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში, თუმცა მისი ოჯახის ნებისამებრ ავიღებს ჩემს თავზე და ავუგებ წესო. ასე აცხადებს მამა ნექტარიოსი. მე შევახსენებ მაყურებელს, ახალგაზრდა უკვე დღეს დაკრძალეს, თუმცა საეკლესიო წესების მიხედვით დაკრძალვის შემდეგაც არ არის გვიან ამ წესის აგება. ოჯახის სურვილისამებრ მათ სურდათ, რომ წესის აგების წესი აეგოთ და ისე დაეკრძალათ, თუმცა საქართველოს საპატრიარქომ და მღვდლებმა ყველამ მათ შორის თქვა უარი და დღეს ერთადერთი მღვდელი მამა ნექტარიოსი აღმოჩნდა, რომელმაც თქვა, რომ ის ამ გადაწყვეტილებას აიღებს საკუთარ თავზე. ახლა კი გავაგრძელოთ, მე შეგახსენებთ, მოკლედ გაგაცნობთ ახლა იმ ჰეშტეგებს, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ. გადაცემის დასაწყისში ქართულ-ევროპული რეალობის პარალელები გვექნება, კერძოდ ესპანეთში მიმდინარე მოვლენები და მათი პროპორციული საარჩევნო სისტემის საინტერესო გამოცდილება საქართველოს კონტექსტში. შოთა ნარსია იქნება ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი, რომელიც ჩაგვერთება Skype-ით. საქართველოში ინტერნეტ სივრცის მთავარი გამოწვევები იქნება ჩვენი მომდენო ჰეშტეგი ამ თემას დავუთმობ საერთაშორისო ამ თემაზე დაიწყება საერთაშორისო ფორუმი, რომელიც უკვე მეხუთედ გაიხსნება. ხვალ ვისაც გაინტერესებს თემები როგორიცაა 5G ტექნოლოგიების დანერგვა, ონლაინ მედია რეგულაციები და ბავშვების დაცვა მავნე ზეგავლენისგან, პერსონალურ მონაცემთა დაცვა და ასე შემდეგ, დარჩი ჩვენთან ერთად და თვალი გვადევნეთ აღნიშნულ საკითხებთან. კიდევ ერთ საინტერესო სიახლეზე უნდა გიაბოთ ღვადო გადაცემაში ჰეშტეგი ციფრული ცოდნის გამორჩელებელი ქალები, რას გულისხმობს პროექტი ლილი ფულარიანი გვეტყვის უფრო მეც, რომელიც ამდა არერთი სხვა საინტერესო პროექტის ავტორია. ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად, არ დაგავწოთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე, ასევე შეგახსენებთ იმასაც, რომ დღეს თქვენ ახალ სიუჟეტს, რომლის თავი თემა იქნება მართლმოწყობის აღება, კონკრეტულად კი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები რა პრობლემებს, ბარიერებს აწყდებიან, ოდესაც მათ სურთ მართლმოწყობის აღება. ამას სიუჟეტის სახით ლალი მენაღარიშვილი გვესაუბრება ვიდეოში და გვაჩვენებს იმ გზას, რაც მან გაიარა იმისთვის, რომ მართლმოწყობა აიღო. ახლა კი უნდა შევუტყვეთ პირველ თემას, რომელიც ესპანეთში ეხება, უბრალოდ საქართველოს შეეხება, მაგრამ ვიწყებთ ესპანეთის საკითხს. კონკრეტულად კი ესპანეთის მართლმადიდებელი პარტიამ საპარლამენტო არჩევნებში უმრავლესობა ვერც ამჯერად მოიპოვა, ხმების უმრავლესობა კვლავ მემარჯვენეებმა მიიღეს 10 ნოემბერს გამართულ საყოველთაო არჩევნებში. პრემიერ-მინისტრ პედრო სანჩესის მემარცხენე ცენტრისტულ პარტია 350 ადგილიან პარლამენტში 120 ადგილი ერგო, უმრავლესობის მოსაპოვებლად კი სულ მცირე 175 ადგილია საჭირო. არჩევნების შედეგებით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ესპანეთში სამთავრობო კრიზისი კვლავ გაგრძელდება. რატომ და რა კავშირი აქვს ამ ყველაფერს საქართველოსთან და მოახლოებულ 2020-ის არჩევნებთან? შოთა ნარსია გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში ყავს ახლა Skype სტუმარია ჩვენი, თუმცა მე მანამდე მინდა მაყურებელს უთხრა ერთი ინფორმაცია. ახლახანს დასრულდა პარლამენტში კენჭისყრა პარლამენტმა საარჩევნო სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით. ოპოზიციის მიერ მომზადებული კანონპროექტი დღეს პირველი მოსმენით ჩააგდო. 200,000-იანია მომრჩეული მიერ ინიცირებულ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის შესახებ. 32-მა დეპუტატმა დაუჭირა მხოლოდ მხარი, 113 დეპუტატის ხმა იყო საჭირო ამ ყოლაფრისთვის. ესეც ჩვენი რეალობაა. მე მოკლედ ვეტყვი ასევე მაყურებელს, რა სითხოვდა ოპოზიცია. ისინი ითხოვდნენ კონსტიტუციური კანონის პროექტის მიხედვით არჩევნების შედეგად პარლამენტის წევრთა მანდატების განაწილება იმ პოლიტიკურ პარტიებზე და პოლიტიკური პარტიების საარჩევნო ბლოკებზე, რომლებიც მიიღებდნენ არჩევნებში მონაწილე ამომრჩეულთა ხმების 3%-ზე მეც მაინცო და ამაზე უარი უთხრა მოკლედ უმრავლესობამ. შოთას ჩვენ მივესალმებით, შოთას აღმშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. ჩვენ შესავალი დავიწყეთ ესპანეთში მიმდინარე მოვლენების შესახებ და ბუნებრივია ესაკითხი ესე იმიტომ წარმოვაჩინეთ, რომ ჩვენ პროპორციული სისტემის შესახებ ვისაუბროთ, კონკრეტულად ევროპაში რა პრაქტიკა არის დამკვიდრებული. ვიცით, რომ არაერთი საპარლამენტო
სახელმწიფო იყენებს პროპორციულ არჩევნებს და სწორედ მათი გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან შესაძლებელია როგორც მართველი პარტიის დაპირება იყოს საქართველოსში 2020-დან უკვე ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები პროპორციული წესით. მოდი დავიწყოთ ეს ესპანეთის მაგალითით, რადგან ეს არის ქვეყანა, სადაც უკვე რამდენიმე წელია, რაც ვთქვათ, მთავრობის დაკომპლექტება ვერ ხერხდება, ვერ თანხდებიან პარტიები, კოალიცია ვერ იქმნება და მათთან და საერთოდ რა თქმა უნდა დღევანდელ ამბებსაც მოვიხილავ, დავიწყოთ ესპანეთის მაგალითით, რატომ მივიდა ეს პროცესები სწორედ ჩიხში და რატომ ვთქვათ ვერ დაკომპლექტდა მთავრობა და რატომ არის ერთგვარი პოლიტიკური კრიზისი ესპანეთში. მოკლედ, პრეისტორიით უნდა დავიწყოთ ჩვენთან, როგორც მიხვდით და მეორე საქართველოსთან პარალელები გჭირდება თქვენგან. ხო, ზოგადად საარჩევნო სისტემებს რომ შევეხოთ, იდეალური საარჩევნო სისტემა ცხადია არ არსებობს, ყველა სხვა ტიპის საარჩევნო სისტემას აქვს თავისი დაბობითი და უარყოფითი მხარეები და მათ შორის ვთქვათ გარკვეულ კრიტერიუმთან დაკავშირებით მაჟორიტარული სისტემის უპირატესობა სწორედ ის არის, რომ ის უზრუნველყოფს სტაბილურ მთავრობას. ეს არგუმენტი მოვისმინეთ დღეს, როდესაც ბატონმა უქრიაშვილმა განაცხადა სწორედ ესპანეთის მაგალითთან დაკავშირებით, რომ აი ეს პროპორციული სისტემის შედეგია ის, რაც ესპანეთში ხდება. რეალურად ასე პირდაპირ პროპორციულ სისტემას ვერ დაუკავშირებთ, მხოლოდ ესპანეთში მიმდინარე მოვლენებს. აქ ჩვენ გვაქვს განსხვავებული ვითარება, ესპანეთში არის ესპანეთში არჩევნები ტარდება რეგიონულ პროპორციული სისტემით და აქ ისეთი მდგომარეობა, რომ პარტიული სისტემა არის საკმაოდ ჭრელი, საკმაოდ ფრაგმენტირებული, რადგან იქ რეგიონული პარტიებიც არსებობენ და შესაბამისად ეს გვაძლევს ისეთ შედეგს, როდესაც ესპანეთის პარლამენტში წარმოდგენილნი არიან როგორც ცენტრალური პარტიები, ისე რეგიონული პარტიებიც. საქართველოში ჩვენ რეგიონული პარტიები არ გვყავს და საერთოდ მეტიც კი აკრძალულია რეგიონული ნიშნის პარტიის შექმნა. ამიტომ ვთქვათ, ამ მსგავსი ვითარების საქართველოში წარმოქმნის შესაძლებლობა არ არსებობს. კიდევ არის საკითხი, რომ იქ ვთქვათ კოალიციის ჩამოუყალიბებლობა განაპირობა იმან, რომ იქ იდეოლოგიურად ერთმანეთთან დაპირისპირებულმა ძალებმა ვთქვათ ვერ შეძლეს მათი მხარდამჭერი, ანუ მათი მსგავსი იდეოლოგიის მქონე პარტიების მხარდაჭერის მიღება და ვთქვათ ეს მხარდაჭერაც არ იყო საკმარისი. სწორედ ამიტომ მოხდა ისე, რომ საჭირო გახდა კიდევ ერთი განმეორებითი არჩევნების ჩატარება. აქ ჩვენ საქართველოში სულ სხვა ვითარება გვაქვს. ჩვენ არასდროს არ გვქონია პრობლემა, რომ კოალიციის ან მთავრობის ჩამოყალიბება პრობლემა გამხდარიყო. უფრო მეტიც, ჩვენ უფრო გვაქვს პრობლემა იმის, რომ ერთი პარტია აყალიბებს ყოველთვის დამოუკიდებლად უმრავლესობას და ხშირ შემთხვევაში ეს უმრავლესობა არის საკონსტიტუციოც კი. მაგალითად შეგახსენებთ მე, რომ 2016 წელს მაშინ, როდესაც ქართულმა ოცნებამ მოჩელთა მხარდაჭერის ნახევარიც კი ვერ მიიღო, მან საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვა და სწორედ ეს შეძლო შერეული სისტემის მაჟორიტარული კომპონენტის ხარჯზე. სწორედ ამიტომ არის საინტერესო ჩვენთვის ესპანეთის მაგალითი, შესაძლოა სხვადასხვა რეალობა იყოს, თუმცა საარჩევნო სისტემა არის საინტერესო ჩვენთვის. ანუ იქაც პროპორციული საარჩევნო სისტემაა, ჩვენთვის სიახლე არის პროპორციული საარჩევნო სისტემა და ამ სისტემით უკვე დაკომპლექტება პარლამენტის და შემდეგ დაკომპლექტება მთავრობის, ხო? ანუ წინ წრებად შესაძლებელია თუ არა ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენს გვექნება ის საფრთხე ები, რაც გაჩნდა ესპანეთში და ბოლო 4 წელი რაღაც ისინი ვერ ახერხებენ თავრობის დაკომპლექტებას. რამდენად სავარაუდოა თქვა ეს არის ჩვენი კითხვა და რა ფაქტორები განაპირობებს ესპანეთში მაგალითად იმას, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში პოლიტიკური კრიზისი აქვს და აი ჩვენთან რა მოლოდინები შეიძლება იყოს? გასაგებია თქვენი კითხვა. ამ შემთხვევაში ჩვენ სასწორზე უნდა დავდოთ ორი რამ. პირველი, ეს არის სამთავრობო სტაბილურობა და მარტივად შექმნა სამთავრობო კაბინეტის, რაშიც ცხადია, რომ მაჟორიტარული სისტემა კარგ შესაძლებლობას გვაძლევს, მაგრამ ამავე დროს ეს უზრუნველყოფს იმას, რაც ჩვენ გვაქვს საქართველოში. ცხადია, პროპორციული სისტემის პირობებში უფრო რთულია მთავრობის ჩამოყალიბება და მოლაპარაკებებს მოითხოვს მინიმუმ. ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ კომპრომისების ხელოვნება ვისწავლოთ, უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ ნაკლებად პოლარიზებული იყოს პარტიული პოლიტიკა.
და ამის შესაძლებლობას გვაძლევს სწორედ პროპორციული სისტემა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი რომ გადავხედოთ ჩვენს უახლეს ისტორიას და მოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ, თითქმის ყოველთვის გვაქვს ის ვითარება, როდესაც ერთ პარტიას შეუძლია დამოუკიდებლად გადაწყვიტოს ყველა საკითხი. ეს იქ მათ შორის საკონსტიტუციო ცვლილებას დამოუკიდებლად განახორციელოს ყოველგვარი მოლაპარაკებების გარეშე სხვა პარტიებთან. და ამას მივყავართ იქამდე, რომ ძალაუფლების გადაჭარბებას აქვს ადგილი, ავტორიტარულ ტენდენციებს იძენს ქვეყნის განვითარება და შესაბამისად ამ ყველაფრის საფუძველი არის სწორედ მაჟორიტარიზმი, რისკენაც იხრება ჩვენი შერეული საარჩევნო სისტემის ტიპი. ცხადია, როგორც უკვე გითხარით, უფრო მეტი სირთულე აქვს პროპორციულ სისტემას, რომ მთავრობა ჩამოყალიბდეს, მაგრამ აი მაგალითად გერმანიაში ხომ ორი ერთმანეთის მოპირისპირე პარტია, სოციალ-დემოკრატები და ქრისტიან-დემოკრატები, ვერ წარმოიგენთ, რომ ოდესღაც ერთმანეთთან დასჭირდებოდათ კოალიციის შექმნა და არც სურდათ მათ ის, რომ თქვათ, ერთ სამთავრობო კაბინეტში ყოფილიყვნენ, მაგრამ ეს აჩვენა იმ შედეგმა, რაც არჩევნებზე დადგა და ისინი იძულებული გახდნენ, რომ შეექმნათ ერთად კოალიცია და ამას წინ უძღოდა მთელი რიგი მოლაპარაკებები, ხომ? ამას უნდა მივეჩვიოთ ჩვენც, ხომ? ანუ მაგალითად ახლა ნახოთ, ვთქვათ, დარბაზში ვართ 10 ადამიანი და უნდა გადავწყვიტოთ რაღაც საკითხი, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ასეთი შესაძლებლობა, რომ ვინც მეტ ხმას მიმოაგროვებს ამ 10-დან, იმან გადაწყვიტოს ყველაფერი და სხვას არაფერი გკითხოს, ან ვთქვათ, იქ შევაჯეროთ აზრი 6-მა ადამიანმა და 6-მა ადამიანმა ერთობლივად მოვილაპარაკოთ და მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რასაც დანარჩენი კიდევ 4 ადამიანი დაეთანხმა. ამ შემთხვევაში რომელი უფრო გვაწყობს ჩვენ, რომელი უფრო გვინდა, ეს უნდა დავდოთ სასწორზე. დიახ, შოთა, ასე მნიშვნელოვანია ამ საკითხებზე რომ ვსაუბრობთ ჩვენ, ჩვენ ძითად საწყისი თქვათ არის ის, რომ როგორ წავიდეს საერთოდ საუბარი პროპორციულ სისტემაზე. ჩვენ გვახსოვს ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამე, შემდეგ აქცია სირცხვილია და სწორედ ამ პროცესების, სამოქალაქო აქტივიზმის, ამ საუბრების და ამ მოთხოვნების შედეგია ის, რომ ეს საკითხი დღის წესრიგში პარლამენტში დგას. ბუნებრივია, ჩვენ გსურს, რომ წარმოვადგინოთ ამდენად მნიშვნელოვანია აღნიშნული პროცესები დღეს, რომ მიმდინარეობდეს ჩვენს პარლამენტში და ბუნებრივია, როგორ აისახება ეს სამომავლოდ. ასევე აუცილებლად უნდა კითხოთ იმის შესახებ, რომ თქვენი დამოკიდებულება როგორია დღეს გავრცელებული, ვთქვათ, მოსაზრებების შესახებ. ჩვენ წავიკითხეთ კახა ოქუაშვილის განცხადება, ნიახ, ოქუაშვილის განცხადება, სადაც მან თქვა, რომ 40-მდე მაჟორიტარი წინააღმდეგია სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლის. აი თქვენ როგორ შეაფასებდით აღნიშნულ განცხადებას, რაზე მეტყოლებს ეს ყველაფერი? დიახ, ანუ პირველი კითხვა შეეხებოდა იმას, რომ შემახსენოთ, ანუ ოქრიაშვილამდე. დიახ, ეხლა რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ სწორედ ამ სამოქალაქო პროცესებმა მივედით, რომ ამ სისტემის დამუშავება. ხო, გავრილოვის ფიზიკს მოყვა 21 ივნისის მოცრობილ მოვლენებს ეს ამბები და მასში ჩვენ გვახსოვს, რომ ხელისუფლება დათანხმდა ამ მოთხოვნას, ეს იყო ცხადია უდიდესი მიღწევა სამოქალაქო საზოგადოების და მაშინ სხვათაშორის ხელისუფლება გვეუბნებოდა ჩვენ, რომ მან მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ამაყობდა იმით, რომ სხვა ხელისუფლებებმა საქართველოში ვერ შეძლეს იმავე განხორციელება და პროპორციული სისტემის მიღება, ხო? და ამ შემთხვევაში ჩვენ, როგორც ოქრიაშვილი გვეუბნებოდა კიდევ რამდენიმე მაჟორიტარი, შეიძლება თქვათ, ამის საფრთხის წინაშე დავდგეთ, რომ საერთოდ ჩავარდეს პროპორციული საარჩევნო სისტემის კანონპროექტი და დაგვრჩეს ისევ ეს შერეული პარალელური საარჩევნო სისტემა. რაც ცხადია, პირველ რიგში იქნება უგულებელყოფა იმ მოთხოვნის, რაც არსებობდა საზოგადოებაში და არსებობს კვლევის შედეგები, სადაც ხედავთ, რომ მოსახლეობის უმრავლესობა სწორედ პროპორციულ საარჩევნო სისტემას უჭერს მხარს და მათ შორის არიან ქართული ოსმალების მხარდამჭერები, ცხადია, და ამ შემთხვევაში ჩვენ ვთქვათ, დგებით ამ ყველაფრის წინააღმდეგობის ქვეშ.
რა შეეხება ბატონი ოქრიაშვილის შეხედულებას, ეს მოსაზრება ჩემთვის არ არის ახალი. ოქრიაშვილი წლებია მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემას იცავს, უფრო მეტიც ის სრულად მაჟორიტარულ სისტემაზე გადასვლასაც კი ემხრობოდა. ის ამბობს, რომ 40 მაჟორიტარი ეწინააღმდეგება, თუმცა არ ვიცით ვინ არის ეს 40 მაჟორიტარი. დიმიტრი ხუნდაძესგან მოვისმინეთ, მაგრამ იქვე ბატონი ხუნდაძე ხელს აწერს იმ საკონსულო სრულების პროექტს, რომელთაც დარეგისტრირდა ეს ინიციატივა. ამავე დროს მას არ გამოუთქვამს განსხვავებული აზრი საყოველთაო სახალხო განხილვის დროს, არ გამოუთქვამს სხვა მაჟორიტარებს და ჩნდება კითხვისშანი, რატომ გახდა ასე უცებ ერთ დღეს წინააღმდეგობის საკითხად რატომ იქცა ეს თემა, რაც გაუგებარია ჩვენთვის და შეიძლება გაჩნდეს კითხვა ხომ არ აქვს ესეთ ხელოვნურა გათამაშებულ სცენარს ადგილი, რომ გადაიდოს საქართველოში პროპორციული საარჩევნო სისტემის ამოქმედება. შათა, მოკლედ ჩვენ ვისაუბრეთ მნიშვნელობაზე. ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია, დიდი გამოწვევა არის ჩვენ ქვეყნისთვის ახალი სისტემით არჩევნების ჩატარება და პარლამენტის სხვაგვარად დაკომპლექტება და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, გითხარით, რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ სისტემის დანერგვა და ბარემ აქვე ესპანეთის მაგალითზე რა გამოცდილება შეიძლება გავიზიაროთ ესპანელებისგან, რომ შეცდომები არ დაუშვათ და ქონდეს ის შედეგი, რასაც ელოდება საზოგადოება და ადამიანები, რომლებიც მომხრე არიან, რომ პროპორციულად ჩატარდეს არჩევნები და ეს დაკომპლექტდეს, ანუ მრავალპარტიული იყოს პრინციპში პარლამენტი. მე ნაკლებად გონია, რომ ესპანეთის მსგავს სცენარს მივიღებთ საქართველოში, როგორც უკვე გითხარით იმის გამო, რომ ჩვენ არ ყავს რეგიონული პარტიები და ასეთი ფრაგმენტირებული პარტიული სისტემა, მაგრამ პროპორციული საარჩევნო სისტემა მოგცემს მნიშვნელოვან შედეგებს პოლიტიკური სისტემის სხვადასხვა ასპექტებთან დაკავშირებით. ეს პირველ რიგში შეეხება იმას, რომ აღარ განმეორდება ისეთი მოვლენა, როდესაც თქვათ, უმცირესობის მხარდაჭერა, ანუ ამორჩეველთა ხმების უმცირესობის მხარდაჭერის მქონე პარტია საკონსტიტუციო უმრავლესობას მოაგროვებს, უფრო მეტიც ყველა პარტიის მიერ მიღებული ადგილი მეტნაკლებად შესაბამისი იქნება, უფრო მეტად მიახლოებული იქნება იმ ხმების რაოდენობასთან, რომლებსაც ისინი არჩევნებზე მიიღებენ. აგრეთვე პროპორციული საარჩევნო სისტემა ჩვენ მოგვცემს მრავალპარტიულ სისტემას, განსხვავებით შერეულ მაჟორიტარული სისტემისგან, და საქართველოში დასრულდება ერთპარტიული მთავრობები, ერთპარტიული უმრავლესობები, როდესაც შეუძლია ერთ პოლიტიკურ ძალას მიიღოს ყველა გადაწყვეტილება. აგრეთვე მრავალი მოლოდინი არის უფრო პოზიტიური. დიახ, დიახ, მრავალი კვლევა ადასტურებს იმას, რომ პროპორციული საარჩევნო სისტემის პროგრესში უფრო მაღალია ამორჩეველთა აქტივობა, რადგან ამორჩეულები ნაკლებად არიან განწყობილნი იმისკენ, რომ მათი ხმა შეიძლება დაიკარგოს. უფრო მაღალია ქალთა პოლიტიკური წარმომადგენლობის დონე, უფრო გამოკვეთილია პარტიული გამიჯნავი ხაზები, ანუ პარტიებს შორის განსხვავების დანახვა უფრო ადვილია და იდეოლოგია ხდება მთავარი დამფუძნებელი პარტიის, რაც ჩვენ გვაკლია ნამდვილად. და ამ ყველაფრის წინაპირობას წარმოადგენს სწორედ პროპორციული საარჩევნო სისტემის მიღება. მადლობა, მადლობა შოთა სამწუხარო, ჩვენ დრო ამოგვეწურა, მე მინდოდა მეკითხა. უნდა ვისწავლოთ მოლაპარაკები. დიახ, მე მინდოდა მეკითხა პოლიტიკურ კულტურაზე და შეგვედარებინა ესპანეთის და საქართველოს პოლიტიკური კულტურა. მაგრამ სამწუხარო, ჩვენ დრო აღარ გვაქვს და უნდა დაგემშვიდობოთ. შოთა ნარსია სამართლიანი არჩევნების მკვლევარი იყო ჩვენი Skype სტუმარი, საუბრობდით ესპანეთში არსებულ სიტუაციაზე. ახლახანს დასრულდა იქ საპარლამენტო არჩევნები და მაყურებელს შევახსენებ, რომ ვერ მოიპოვა მართველმა პარტიამ, ჯერ კლავაც ვერ მოიპოვა უმრავლესობა პარლამენტში და ასევე საქართველოში არსებულ რეალობაზე 20-20-ის ველოდებით, რომ პროპორციული არჩევნები დაკომპლექტდება პარლამენტი, საინტერესო პარალელები იყო. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, ვემშვიდობებით შოთას. ახლა კი უნდა დავიძრათ მეორე ჰეშტეგი. ჩვენს პარლამენტში ძალიან ბევრი მოსაზრება გავრცელდა დეპუტატების დაუკუთა, რასაც აფიქსირებენ. ბუნებრივია, ამ კვირაში ჩვენ ვისაუბრეთ აი ამ საკითხის შესახებ. შემდეგ ჰეშტეგზეც უნდა. ივანე, სიუჟეტი შენ მოგვიმზადე? კი, მე და გიორგი გოგავა მომზადეთ შემდეგი სიუჟეტი, რომელიც ასევე გამოწვევას ეხება ჩვენს ქვეყანაში. ამჯერად ჩვენ ვსაუბრობთ
შეზღუდულ შეზნობის მქონე პირების შესახებ, რომლებსაც ძალიან დიდი, ესე თქვა, რთული გზის გავლა უწევთ იმისთვის, რომ აიღონ მართვის მოწმობა. ეს არის ძალიან რთული პროცესი. ჩვენ ლალი მენაღარიშვილი ჩავწერეთ, რომელიც საკუთარ გამოცდილებას სიუჟეტში მოგვიყვება, რა ბარიერები შეხვდა მას იმისთვის, რომ მართვის მოწმობის და ზოგადად არების უფლება მოეპოვებინა. ამ ყველაფერს კი თავად სიუჟეტში გვიყვება. ნახოთ ჩვენ ეს ვიდეო და შემდეგ ჰეშტეგით გავაგრძელებთ საუბარს. რამოდენიმე წლის უკან გამიჩნდა სურვილი, რომ მესწავლა და ამიღო მართვის მოწმობა. ძალიან ჩემი ბევრი მეგობარი ვიცი თბილისში, რომელსაც ყავთ მანქანა და მართავენ თავად. ადრეს წარმოუდგენლად მეჩვენებოდა, მაგრამ დღეს უკვე ვიცი, რომ ეს არ არის შეუძლებელი, შესაძლებელია. სადღაც 15 დღის განმავლობაში ვისწავლე თეორია და მეორე გასვლაზე ოზურგეთში ჩავაპარე. ნუ ოზურგეთში რო ვთქვათ, რომ აი რაღაც წინაღობებს შევეჯახეთ, ხო, ნაკლებად იყო. ანუ ადაპტირება იყო რაღაც დონეზე გაკეთებული. პანდოსიც იყო, როთ დახრილობა ცოტა მაღალი იყო. და დამოუკიდებლად, რა თქმა უნდა, ვერ ავიდოდი. შენობაში რო შევედი, ადაპტირებას ეკლო რაღაცები, მაგრამ არ გაუჭირდება იტლით მოსარგებლეს, მანდ რო ჩააბაროს. თეორია რო ჩავაბარე, უნდა გამეულო, რა თქმა უნდა, ავტოსკოლაში მეცადინეობა და როდესაც მივედი, არ ყავდათ ადაპტირებული მანქანა. ეს ისედაც ვიცოდი, მაგრამ რატომღაც მქონდა იმედი, რომ აი ეყოლებოდათ, მაგრამ სამწუხაროდ არ ყავთ. არც ქობულეთში და არც ბათუმში არ არის ადაპტირებული. ანუ ავტოსკოლას არ ყავს ადაპტირებული მანქანა, რომელზეც შეძლებ რო გაიმეცადინეო. მე როდესაც დავიწყე თეორიაზე ზრუნვა, მანამ დარეკილი მქონდა უკვე ოზურგეთში მანქანის თაობაზე. და მათ მითხეს, რომ უნდა გამეგზავნა მე წერილი და მე წერილი გავაგზავნე, რომ ესე ვაპირებდი და მაგის მერე ჩამოიყვანდი მანქანას. სამ დღე ველოდებოდი მანქანას, რომ გავსულიყავი გამოცდაზე. იმიტომ რომ ქობულეთს და ბათუმს არ ყავთ ადაპტირებული მანქანა, არც მე მყავდა ადაპტირებული მანქანა. ანუ მომთხოვეს, რომ თუ მეყოლებოდა ადაპტირებული მანქანა, შემეძლო ჩემი მანქანით გავსულიყავი გამოცდაზე, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ მყავს. გამოცდაზე ისე გავედი, რომ არც ავტოსკოლაში არ გამივლია ადაპტირებული მანქანით. ანუ მეცადინეობა, ხუთი გასვლის შიგნით ვისწავლე აქვე მანქანის შეჩვევაც და ყველაფერი, ესე რომ ვთქვათ, ძალიან რთული იყო მართლა. ფსიქოლოგიურადაც მოქმედებდა ჩემზე ძალიან. როდესაც გარაჟთან მივდიოდი და გარაჟის ისეთ რო ვერ მივდიოდი, ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი კატასტროფა და ნერვების დაგლეჯა, ესე ბრჭყალებს ვიტყვი. ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს სურს ჩააბაროს გამოცდა, მაგრამ ვერაბარებს იმის გამო, რომ არ არის ადაპტირებული მანქანა, რომელზეც ისწავლიან ტარებას. როდესაც თეორიულ გამოცდასაც აბარებ, მაქაც უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ადაპტირება სრული, რომ დისკომფორტი არ შეექმნას შოშომო პირს, არა მარტო შოშომო პირს. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ვალდებული არის, რომ იყოლიოს ერთი ადაპტირებული ტრანსპორტი, რომელზეც შეძლებენ შოშომო პირები იმეცადინონ გამოცდაზე გასვლამდე. ვისაც მართვის მოწმობა სურს, რომ აიღოს, ვურჩევი ადამიანებს, რომ თავიდან დაიწყონ ზრუნვა იმაზე, რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა ხარ შემოპირი თუ არა. მოიკითხო უნდა აუცილებლად. მე ხა აქცენტს გავაკეთებ შემოპირთა და ვიტყვი, რომ მას დასჭირდება აუცილებლად რუსთავში გადარეკვა, სანამ ჩვენ გვეყოლება. წინასწარმდე დარეკოს მანქანასთან და ჩამოიყვანონ მანქანა აუცილებლად, იმიტომ რომ არ მოუწიონ მერე რამოდენიმე დღის დალოდება. და მოითხოვოს კიდე თავიდან, რომ ამეცადინონ და ისე გავიდნენ პრაქტიკაზე. ყველანი ბალეში კობდა, ყველა გაიძახდა ჩემს სახელს, მიდი შეძლებ. ანუ ეს არ მახარებდა. მაგრამ როდესაც ვერ ვაბარებდი და ისე გამოდიოდი ყურებ ჩამოყრილი, რაღაცნაირი სახით მოყურებდი, მაგრამ როდესაც ჩავაბარე, აი არ ვიცი, ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში.
ოჩა ყვალის. ნამდვილად უოცავდა სუმწვანეზე ეულოს როგორც იტყვიან. მართლა ძალიან დიდი მოტივაცია მისცა ახლა სხვა ადამიანებს, რომ მათაც შეძლო იგივე, რაც გააკეთა ლალიმ. ახლა კი უნდა გადავიდეთ მომდენო ჰეშტეგზე, უბრალოდ უნდა ვისაუბროთ საქართველოსი ინტერნეტ სივრცის მთავარ გამოწვევებზე. ხვალ იხსნება მასშტაბური ფორუმი, რიგით მეხუთე თბილისში, სადაც იქნება საუბარი სწორედ ამ თემებზე, რაც არის ინტერნეტ სივრცის პრობლემა, გამოწვევა. 5G ტექნოლოგიები, ონლაინ მედია რეგულაციები, ბავშვების დაცვა მავნეზე გავლენისგან, პერსონალური მონაცემების დაცვა და ასე შემდეგ, ბევრი ძალიან საინტერესო თემა აქვთ მოკლედ გაწერილი ამ ფორუმის ფარგლებში. უჩა სეთური ინტერნეტ მართველობის ფორუმის ორგანიზატორი უნდა შემოგვიერთდეს ახლა Skype-ით ის ხაზზეა და ესვის ჩვენი ხმად, როგორც ვიცი, მოგესალმებით ბატონ უჩა. უჩა, როგორ გესმით ჩვენი საღამოშვიდობისა? ბატონ უჩა, გესმით ჩვენი ხმა? მოკლედ მცირე ტექნიკური ხარვეზია, ბატონ უჩას არესმოდა ჩვენი ხმა. ჩვენ მაყურებელს შევახსენოთ, რომ ინტერნეტ სივრცის მთავარ გამოწვევებზე როცა ვსაუბრობთ, ალბათ უამრავი აზრი და მაგალითი შეიძლება გაგვახსენდეს ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პრობლემა, რომელიც ინტერნეტ სივრცეს ეხებოდა და დაცულობას, იყო ის, რომ 100-ზე მეტი ოფიციალური ვებგვერდი დაჰაკეს, ჰაკერებმა გატეხეს და სავარაუდოდ წაიღეს ინფორმაცია და ასე შემდეგ. მოკლედ, არ არის დაცული ჩვენი ონლაინ სივრცე, არ არის დაცული, არ არიან დაცული არც ბავშვები. უამრავი მაგალითი გვახსენდება ამასთან დაკავშირებითაც: ონლაინ თამაშები, მათ შორის ძალადობის შემცველი ონლაინ თამაშები, ინტერნეტ სივრცეზე როცა საუბრობთ, გვახსენდება პერსონალური მონაცემები, როცა არ გვაქვს იმედი, რომ ჩვენი Facebook-ი დაცულია და არავინ არ წაიღებს ჩვენს გვერდზე არსებულ ინფორმაციას და ასე შემდეგ. წლევანდელი ფორუმის თავი გამოწვევა და მთავარი ფოკუსი რა არის? ეს გვაინტერესებს სწორედ და ბატონ უჩას უნდა ვკითხოთ ამაზეც. ბატონ უჩა, გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით. მოგესალმებით მაყურებელს, მადლობა ჩართვისთვის. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. ალბათ უნდა დავიწყოთ ფორუმის მთავარ თემაზე საუბარი. ფორუმის მთავარი თემა რა არის და რა არის ძირითადი საკითხები, რასაც ასევე აღნიშნული ფორუმი მოიცავს? რა გამოწვევები გვაქვს დღეს ინტერნეტთან დაკავშირებით საქართველოში? კეთილი, მთავარი თემები, რომელიც წლევანდელი შემაჯამებელი ფორუმის წესრიგში მოხდა, პირველ რიგში არის დაფარვა, ანუ საუბარია ფიზიკურ მიერთებაზე ჩვენი მოქალაქეების და მათ პრობლემებზე, რომელიც უშუალოდ ინტერნეტთან დაკავშირებას უკავშირდება პირველ რიგში. სხვადასხვა პროექტებში სახელმწიფოს აღმართული ამას გვექნება პანელური დისკუსია. იქნება პრეზენტაცია ასევე საქართველოს 5G პერსპექტივასთან დაკავშირებით. შემდგომ უკვე გადავა, ასე ვთქვათ, დიალოგი შეთქმა ონლაინ კონტექტურირებასთან დაკავშირებით ეს გამოწვევებთან, რომელიც აქვს საქართველოს ამ კუთხით და აქ ასევე საბჭოს კვალიფიციური ექსპერტი ვენის უნივერსიტეტი და რომელიც გამოცდილების სახე პრობლემებს და ფაქტებს და აუდიტორია. ბატონოჩა, კითხა თუ შეიძლება, ჩვენ ცო მცირედ რო გვაქვს და გვინდა რომ რაღაც ბევრი თემა ჩავატიოთ აი ამ დიალოგში. ანუ ჩვენ დავაანონსეთ კიდეც, აი თქვენ ფორუმში გაწერილი არის თემები, რაც ეხება პერსონალური მონაცემების დაცვას, ავტორო უფლებებს, არასრულწლოვანი ბავშვების დაცვას მავნეზე გავლენისგან, რაც ინტერნეტ სივრცით ვრცელდება და ზოგადად უსაფრთხოებას ინტერნეტ სივრცეს. ანუ გაქვთ თუ არა, ანუ შესაძლებელია თუ არა ამ ფორუმზე თქვენ საზოგადოება შესთავაზოთ რაღაცა მზა ფორმულა, იგივე თუნდაც საერთაშორისო გამოცდილებით, რომ დაიცვან თავი აი ამ მავლენეზე გავლენებისგან, დაიცვან თავი და უფრო უსაფრთხო იყოს ინტერნეტ სივრცე ჩვენთვის? საერთაშორისო არის ეს ფორუმი და იმიტომ გეკითხებით, იმიტომ რომ უამრავი სხვა ქვეყანაც მონაწილეობს, რომელთაგან შეიძლება რომ გავიზიაროთ გამოცდილება. მადლობა ძალიან მნიშვნელოვანი კითხვისთვის. რა თქმა უნდა, აქ იქნება განსხვავება წარმოდგენილი უკვე არსებული პლატფორმები, რომელიც გვეხმარება იგივე მასწავლებლებს, იგივე მასწავლებლებს, და ამაზე იქნება ცალკე ორი მოხსენება. იქნება ასევე ის პლატფორმა, რომელიც კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ შეიმუშავა და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ. და გარდა ამისა იქნება ახალი პლატფორმის შემოთავაზა, რომელიც კერძო სექტორმა შესთავაზა ინტერნეტ მომხმარებლებს და მიმართულია სამივე 4 პლატფორმა იმისკენ, იქითკენ,
რომ მშობლებმა მეტად აქტიურად გაიზარდოს მათი ცნობიერება და ხელი შეეწყოს მათ შესაძლებლობას, რომ უზრუნველყონ იმ ინტერნეტის უსაფრთხოება, რომელიც ისინი თავიანთ შვილები მოიყვანენ სახლის პირობებში ან სკოლის პირობებში, რა თქმა უნდა. დიახ, უჩა, გვაინტერესებს ასევე თქვენგან ისიც, რომ მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ თქვათ იმაზეც ვისაუბროთ, როგორც მარი მახსენა შესაძლებელია ვიღაცამ ცუდად გამოიყენოს ინტერნეტი და ამიზიანი მიაყენოს კონკრეტულ ინდივიდ სახელმწიფოს, ბუნებრივია კარ მხარებზეცაც უნდა ვისაუბროთ, ძალიან მნიშვნელოვანია სოფლების ინტერნეტიზაციაც, ანუ სოფლების წვდომა და ჩართვა ამ საერთო გლობალურ ქსელში. ასევე ჩვენი ქვეყანა ტურისტულად მზარდი განვითარებით გამოირჩევა და არის სოფლები, სადაც კვლევებით დგინდება ისიც, რომ შესაძლებელია ტურისტი არ მივიდეს იმიტომ, რომ ინტერნეტი არ იყოს და სწორედ მას წვდომა არ ქონდეს, ანუ უსაფრთხოების ხარისხი არ ქონდეს მაღალი, არ გზნობდეს თავს დაცულად, თქვათ, ვერ შეეხმეროს მის ნათესავს მეგობარს, ასე შემდეგ. აი ამ კუთხით თუ გაქვთ, თუ გაჟღერდება ამ ფორუმზე რაღაც სტრატეგია, სახელმწიფო ხედვა, რომ თავად სოფლებში შევიდეს ინტერნეტი და ასევე მოსახლეობამაც, რომლებიც არის მაგალითად 60 წელს ზემოთ თუნდაც, შეძლონ აი ინტერნეტის სარგებლობა და მათთვის ეკონომიკური სარგებლის მისაღებად გამოყენება. კეთილი, მე ორად გავყოთ მოდი თქვენი შეკითხვა. პირველ რიგში შევეხები მაღალმთიანი სოფლების ინტერნეტიზაციის პროექტს და ეს პროექტი მოგხსენებათ ალბათ მიმდინარეობს შავხევსურეთში ამჟამად და გუდამაყრის ხეობებში. თუმცა მოდი შევეხები კიდე სხვა შეხვედრას, რომელიც ასევე თბილისში ტარდება, საბედნიეროდ და ის გამართება ფუჩაბას და პარასკევს, რომელიც უშუალოდ ევროპული ასე ფორუმია ინტერნეტ საზოგადოების, რომელიც არის ამ პროექტის ერთ-ერთი მხარდამჭერი სახელმწიფო პაკერის სექტორის წარმომადგენელთან ერთად. და აი ამ სწორედ ხუჩაბას და განსაკუთრებით პარასკევს კიდე ძალიან მაღალი დონის წარმომადგენლობა განხილული იქნება ყველა ის საკითხები, რომელიც უკავშირდება პირველ რიგში დაფარვას და ახალი შეერთებას ინტერნეტთან, ამ მოდელების გადობას და ტექნიკურ და ფინანსურ გამოწვევებს, რაც აღმართულებით ახლოს ხოლმე მსგავს პროექტებს. ხოდ რაც შეეხება მეორე კითხვას, მე შემიძლია გითხრათ, რომ შავხევსურეთში ინტერნეტიზაციის პროექტის მიმდინარეობის დროს პირდაპირ ჩვენთავა ამ საქმის მომხმარებელი ვერ ახერხებდა მიღებას სტუმრების, მიუხედავად საკმაოდ კარგად მოწყობილ და მასშეულებს კონკრეტულს, ხოლო კლიენტი არჩებოდა ამგვარ სოფლებში და ამგვარ სასტუმროებში და მიზეზი იყო უსაფრთხოების საკითხი, როგორც გახსენეთ, იმიტომ რომ არ ჰქონდათ მათ შეერთება ინტერნეტთან. ეს პრობლემები წელს მოდის ამ სოფლებში. ამაზე რა თქმა უნდა საუბარი ხვალ შეხვედრაზე პირველი პარეს რომ ამას ეთმობა ოფიციალური გასწრიჩნებ, რომ და უკვე ხუჩაბას და პარასკევს ეგრეთ წოდებული თათემოქსებების სამიტია, სადაც ჩამოდიან ევროპარლამენტის წევრი იქნება სტუმრად, მაღალი წარმატებული იქნება მისი გასწრის დროს, ისევე როგორც ჩვენი მსგავსი კოლეგები და პროექტები ევროპიდან, ცენტრალური აზიიდან, ამერიკიდან და სხვა ქვეყნებიდან, ეს ხალხი უკვე ჩამოსულია თბილისში და უკვე ეს ძალიან დიდი მადლობა ბატონო უჩა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ ამ ფორუმსაც, წარმატებებს და ბუნებრივია რომ მსოდ ისეთი სიახლეები დაინერგება ჩვენს ქვეყანაში, რაც თითოეულ ადამიანს ძალიან გამოადგება და ასევე სახელმწიფოსაც წინ წააწევს. უჩა სეთური ინტერნეტ მართლობის ფორუმის ორგანიზატორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ინტერნეტ სივრცის შესახებ საუბრობთ. მშვიდობებით ბატონ უჩას და ასევე ინტერნეტ სივრცეზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე სხვა აქტორების მონაწილეობით. ალბათ ჩვენს მაყურებელს კარგად ახსოვს ბათუმში გამართული გრანდიოზული ფორუმი ქალი ვიცი პროგრამისტი, ესეთი სლოგანი იყო და 300-მდე ქალბატონი მონაწილეობდა ამ ფორუმში და საკმაოდ შედეგიანი აღმოჩნდა ეს ფორუმი, იმიტომ რომ დაინტერესება ქალბატონების მხრიდან რომ შეესწავლოთ ციფრული ტექნოლოგიები და ეთვისებინათ ახალი უნარები იყო ძალიან მზარდი. აი ამ პროექტის გაგრძელება არის ახალი პროექტი, რომელსაც ჰქვია ციფრული ცოდნის გამავრცელებელი ქალები, რომლის ორგანიზატორი ასევე ახლაც გახლავთ ლილი ფულარიანი, რომელიც ახლა გვერდება Skype-ით. ნივესალმებით ლილის, თუ ესმის ჩვენი ხმა. ლილი, რამდენიმე წუთში შემოგვერდება და ბუნებრივია ამ პროექტს უნდა შევასწროთ ჩვენს მაყურებელს, ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ჩვენს გავაშუქეთ და შესაძლებელია ეს პროექტი ქალების გაძლიერებას ეს ვთქვათ ხელს უწყობს და ლილი პირდაპირ ეთერში შემოდის ჩვენთან ერთად. როგორ გესმით ჩვენი საღამშვიდობისა? გამარჯობა. პირდაპირ ეთერში ხართ. მოკლედ, ციფრული ცოდნის გამავრცელებელი ქალები, ასე ქვია აღნიშნულ პროექტს, რას გულისხმობს ეს პროექტი და რა ძირითადი მიზნები დაისახეთ მოკლედ, რომ გითხრათ ჩვენ და ჩვენს მაყურებელს. ბრწლად გითხრას, საინტერესო ძალიან. თუ დროში ჩავეტავით, რა თქმა უნდა.
კი ბატონო, შეგიძლიათ შემაჩეროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოყოლა შემიძლია ამ პროექტზე. ჩვენ გისმენთ. პირველ რიგში მადლობას გიხდით ეს საინტერესო გადაცემის არსებობისთვის, რომელიც მართლა ფუფუნებაა ჩვენ სატელევიზიო სივრცეში. მეორე, ხო, გადავალ უშუალოდ ამ პროექტზე. ეს პროექტი არის მოხალისეობრივი და საიდან დაიწყო ამ პროექტის შემუშავება? მე ვარ ონლაინ კომუნიკაციის სპეციალისტი და შარშან გაეროს ქალთა ფონდის ერთ-ერთ პროექტში მიწევდა მუშაობა, სადაც გავიცანი 150-მდე ქალი დასავლეთ საქართველოდან. ამ ქალებს ვასწავლეთ ონლაინ კომუნიკაციები, სოციალური მედია, პროგრამირება და ასე შემდეგ. პროექტის დასრულების შემდეგ მიხვდი, რომ ძალიან დიდი რესურსი არის რეგიონებში, თუნდაც ამ ქალების ზაობა, რომ შეისწავლონ ტექნოლოგიები, თუმცა ძალიან ცოტა არის მაგალითად სამუშაო ადგილი. ან ძალიან იშვიათ შემთხვევაში შეუძლიათ ამ ადამიანებს ამ ცოდნით მუშაობა. და გადავწყვიტეთ, რომ მოკლედ ამ ქალებთან ერთად, ვისაც ცოდნა მიიღო, გაგორცელებინა დასავლეთ საქართველოში ამ კონკრეტულ ეტაპზე. პროექტი არის მოხალისეობრივი სრულიად და დაახლოებით 20-მდე ქალი ამ პროექტში ჩართული ჩემთან ერთად და ვაპირებთ, რომ სხვადასხვა რეგიონში უფრო პრიორიტეტი მიენიჭა ისეთ რეგიონებს, სადაც ინტერნეტის პრობლემაც კი არის, მაგალითად ლეჩხუმში, რაჭაში, იმერეთის რაიონებში. აჭარის მაღალმთიანეთშიც ფიქრობთ, როგორც ვიცი. აჭარის მაღალმთიანეთიდანაც გვყავს ორი მონაწილე, რომელთან ერთად ჩავატარებ ტრენინგებს. მაგრამ პროექტის ძირითადი იდეა არის ქალებს გვინდა გავაძლიეროთ, ქალები და არა მარტო ქალები, სკოლის მოსწავლეები. თემებს რაც შეეხება, გვექნება ონლაინ ბულინგზე, როგორ ავითვისოთ ახალი პროფესია, ან ჩვენ პროფესიაში გავხდეთ უფრო მოთხოვნადი კადრები, რადგან ტექნოლოგიები არ გულისხმობს მხოლოდ სოციმედია მენეჯერების და პროგრამისტების ცოდნას. ტექნოლოგიები ყველა ადამიანს გამოადგება, იქნები ჟურნალისტი, ისი მოლარე, ბუღალტერი თუ ასე შემდეგ. ლილი, აქვე მინდა კითხო, ბარემ კითხავ, ჩაგეკითხები ხომ? ანუ როდის იფიქრეთ, რომ ამ პროექტის დაწყების აუცილებლობა არის და თუ გაქვთ წინასწარი კვლევა, აი რამდენად მზად არიან ეს ქალები, სადაც თქვენ მიხვიდეთ და ასწავლოთ ამ ადამიანს, ვინც არის ჩართული პროექტში, რამდენად არიან ისინი მზად ამ პროექტში ჩართვისთვის და იმუნარების ასათვისებლად, რომელიც თქვენ ფიქრობთ, რომ არის მნიშვნელოვანი. ზაობა მაინტერესებს ამ ქალებს. რამდენიმე თვის წინ მივხვდით ამ პროექტის დასასრულს, მონაწილე ქალებს შეეძლოთ თვითონ აირჩიეთ რომელიმე დამატებითი აქტივობა და მან იმდენი მონაწილის მოთხოვნა შემოვიდა, რომ მეც დავესწრები ტრენინგს, მეც მინდა ამის გავლა, ეს შეხვედრაზე მოვალ და ასე შემდეგ. მივხვდით, რომ დამოუკიდებლად ეს სხვა ცალ-ცალკე ვეღარ აუდიოდით ამ ყველაფერს და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ მომავალში უფრო დიდი შეხვედრები შეგვექნა. სად არიან? მე პირადად მიწევს ხოლმე ხშირად რეგიონებში გასვლა. და ბევრს ვთქვამს, რომ აი ეს ერთი საკმარისი არ არის და იქნებ კიდევ გამოგვიდა. ბუნებრივია, როცა ცოდნას ღებულობს ადამიანი, სულ უფრო მეტის და მეტის სურვილი აქვს, მაგრამ ლილი, ჩვენ გვაინტერესებს კიდევ მთავარი აქცენტები, ის აქცენტები, რაზეც გაკეთებათ. ჩვენ თქვით ბულინგი ოჯახში, ძალადობა, ცნობიერების ამაღლება რაღაც კუთხით, კიდევ რა საკითხებს აერთიანებს აღნიშნული პროექტი, ასეც რო გვითხრათ და რა სახის უნარჩვევებს ზენთ თქვენ პროექტის მონაწილეებს? პროექტში ჩართულობა ძალიან კარგი იქნება იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს რაღაც პროფესია და ამ პროფესიას ვერ იყენებს. მაგალითად, პირობითად არის ბუღალტერი და ვერ იყენებს, იმიტომ რომ რაიონიდან ვერ მუშაობს. ზედადი რახასაც გვინდა გავყვეთ არის ის, რომ ადამიანს შეეძლოს საკუთარ რეგიონში დაბრუნება, თუნდაც არ ვიცი, ჩამოვიდა თბილისში, დაამთავრა უნივერსიტეტი და ასე შემდეგ, უნდა თავის რეგიონში დაბრუნება, მაგრამ იქ არ აქვს სამუშაო. მაგალითად, შემიძლია მოვიყვანო ნათიე ბარბახაძე, ერთ-ერთი მონაწილე ამ პროექტის, რომელსაც სუნდოდა ტყიბულში ცხოვრება და ტყიბულიდან მუშაობა, მაგრამ იქ არ იყო არანაირი სამუშაო გარემო და დღეს ნათია მუშაობს ტყიბულიდან ერთ-ერთი კომპანიისთვის, რომელიც თბილისშია, თუმცა დისტანციურად მუშაობს. და მინდა, რომ ეს დისტანციური მუშაობა გახდეს, ასე ვთქვათ, ძირითადი მატარებელი ხაზი, ასე ვთქვათ, ჩვენი პროექტის, რომ ადამიანს შეეძლოს მაგათად ქალს პირობითად, რომელიც სახლში არის და ორბავშ ძდის, შეიძლება საკუთარი სურვილის მიხედვით იყოს, თუმცა ის არ უნდა იყოს გამოთიშული საერთო ეკონომიკური განვითარებიდან და მას უნდა კონდეს საკუთარი შემოსავალი და ასე შემდეგ. და სწორედ ამის ჩვენება მინდა
და გვინდა ჩვენ ქალებს ამ პროექტით და გადაანაცვლოთ. აი, წინა პროექტის მიხედვით რა შეგვიძლია ლილი ვიმსჯელოთ, რომ ეფექტიანია ეს სწავლება ქალებისთვის, იმიტომ რომ მაშინაც ძალიან ბევრი მონაწილე იყო და ერთ-ერთი მიზანი ახლა რაც თქვით, აი იყო ის, რომ ქალებს ქონოდათ შემოსავალი და ისინი ყოფილიყვნენ აქტიურად ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში. რამდენად გამოვიდა, რამდენად დადგა შედეგი, აი წინა პროექტით რა შეგვიძლია ვთქვათ? შემიძლია თქვა, რომ იმ შედეგს მე პირადად არ ველოდი და შედეგიც მივიღეთ. იმიტომ რომ შეიძლება ალბათ მიგვიღია მონაწილეობა ბევრ პროექტში, რომ ეს პროექტი პროექტისთვის, თუმცა პროექტის ბოლოს მე როდესაც ვისაუბრე ამ ქალებს და ქონდა გასაუბრება მაგალითად რა შედეგი მოუტანათ ამ პროექტმა, მათმა დასაქმებამ და ასე შემდეგ, სულ სხვა ადამიანებს ხედავდი მათი სახით და ძალიან მიკვირდა ხოლმე, რომ ნუ თუ ეს ის ქალია, რომელსაც პროექტის დაწყებაში ვესაუბრეთ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მათ აითვის ეს პროფესია და გახდნენ კონკურენტუნარიანები ამ სფეროში, არიან ძალიან თავდაჯერებულები, რაც შეიძლება არის ამ მოსავალი წერტილი ყველაფრისა, იმიტომ რომ რაც ამდა ცოდნა მიცი ადამიანს, თუ მას არ აქვს თავდაჯერებულობა, ის ამას ვერ განივითარებს. და მოკლედ მინდა რომ ეს თავდაჯერებულობა გამივცეთ სხვა ადამიანებს და იცოდნენ, რომ ტექნოლოგიები ეს არ არის იმ ადამიანებისთვის, ვინც მაგალითად სკოლაში მათემატიკა ძალიან კარგად იცოდა. ლილი, ბოლოს გასაუბრის ბოლოსკენ აუცილებლად უნდა კითხოთ, ვის შეუძლია რომ ჩაერთოს ამ პროექტში, საიდან მიიღოს უფრო მეტი ინფორმაცია? აი ამ შესახებ დეტალები რომ გითხრათ, კონტაქტი, უკვე დაკომპლექტ და თუ არის შესაძლებელი რომ ახლა ვინც გვისმენს შემოგიერთდეთ ამ პროექტში. კი ბატონო, დღეს უკვე ჩაუშვებთ ჩვენს Facebook გვერდს ციფრული ცოდნის გამორცელებელი ქალები, რომლებსაც ალბათ ლაივის ქვეშ დავაკომენტარებ და შეუძლიათ ადამიანები გადავიდნენ და შემოგვიერთდნენ. უშუალოდ მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, მაგათ გამოცხადოთ ჩვენ ჩავდივართ ხულოში და მომავალში გვექნება პირობითად ხულოში შეხვედრა, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იქ მოსვლა, ის იქნება ღია და საჯარო და ამიტომაც მოგს კავშირი მაგათ ადამიანებთან, ვინც ხულოში ცხოვრობენ, რომ მათ უზრუნველყონ იქ შეხვედრა და ორგანიზება, ასე ვთქვათ, ამის და ჩვენს გვერდს თუ ადევნებთ თვალს, ნახავთ რომ შეიძლება არ ჩამოვიდეთ მაგალითად პირობითად ნოემბერში ან დეკემბერში, მაგრამ იანვარში აუცილებლად იქნება შეხვედრა. და სწორი იქნება უფასო. ეს მნიშვნელოვანი დეტალია. თავისუფალ ლილი, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ ნახეთ, რომ გამონახეთ, რომ და ჩაგვერთე ამ ძალიან მნიშვნელოვან საინტერესო პროექტის შესახებ მოგვიყევი. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ლილი ფულარიანი პროექტის ციფრული ცოდნის გამორცელებელი ქალები, ორგანიზატორი და პროექტის ავტორი იყო ჩვენი სტუმარი. მაყურებელს აქვე უთხრათ, რომ აი ხვალიდან ჩაეშვება უკვე ამ პროექტის შესახებ ინფორმაცია და თქვენ შეგიძლიათ რომ მონაწილეობა მიიღოთ ამ პროექტში და ყველაზე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც დეტალი, რაც თქვა ლილი, ყველას ვინც ამ პროექტში იქნება ჩართული, შესაძლებლობა ექნება რაღაც საკუთარი შემოსავალი გაიჩინოს და ჩაერთოს აქტიურად საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რა დატვირთვით ცხოვრობენ ისინი სოფლად. ეკონომიკურ გაძლიერებას და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ამ თემებით უნდა დაგემშვიდობოთ, ერთმანეთ შევხვდებით ხოლმე ტრადიციულად 19 საათზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.